მოგესალმებით, ეს გახლავთ 8 მეტრიანი აუზი ბოჭკოვანი მინის 3.5 მეტრი აქვს სიგანე. ამ აუზის ამოტანის ვიდეო შემოგთავაზეთ. დღეს არის მესამე დღე, რაც აუზი ამოვიტანეთ დასამონტაჟებლად და ხედავთ რა სიტუაცია. დღეს დამთავრდება ფედერაციის მონტაჟი. წალი აივსება და უბრალოდ მოპირკეთება დაჭირდება აუზს გარშემო. რეალურად ექსპლუატაციაში შესაძლებელია შესვლა, ანუ გამოყენება შეუძლია აუზის. ეს ჩასაკიდი ფედერაცია მონტაჟდება თავისი წყალქვეშა განათებით, დამატებით კი ერთი წალი წყალქვეშა განათება დაემატა აი ამ ადგილას. ეს გასაცმენდი უბრალოდ დაბინძურდა მიწის შაყრის დროს და ამოიწმინდება დროშასრულით. რეალურად სამ დღეში აუზის მონტაჟი დამთავრდა და შესაძლებელია გამოყენება.